უცხოები შეხვედრა, სადაც ბატონმა აკაკი შარშიაშვილმა გაუზიარა თავისი წუხილი, რომ თურმე აქციების ის არაფერი სასამართლომ დაადგინა, რომ უნდა გაიყიდოს აქციები იმიტომ, რომ ჩვენ ჰქონია ქართული ფილმის თანაშრომლებს ჰქონია $4,800 ვალი ვიღაცა პიროვნების და ვიღაცა პიროვნების. ესე იგი შეკრება მოხდა ბატონი მერავთან, რეზო ესაძესთან და კიდე რამდენიმე კაცთან. რა თქმა უნდა, პირველი რაც ბატონმა მერავმა უთხრა, აკაკი შანშიაშვილს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მან უთხრა, რომ ჩვენ ამას ვერ გადავწყვეტთ. ეს უნდა გადაწყვიტოს აქციონერებმა თვითონ, რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს და რა დაერეთ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. $4,800 დაუშვათ. არ არის ის თანხა, ჩვენ ალბათ რო შევიკრიბებოდი და ჩვენ ძალიან ბევრი რაოდენობა გვაქვს, ჩვენ ორი ლარი შეგვეკრიბა, ჩვენ თანხას დავყარავთ. სიტყვაზე გეუბნები. მაგრამ $4,800 გაიყიდა მთელი ჩვენი აქციები, რომით 3,300 რაღაცა ათასად არის შეკეთებული. ვინ არა, ვინ მოიყვანა, რა მოიყვანა, ეხლა ამაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ. მე გეუბნები ფაქტ. რა მოხდა? მოხდა ის, რომ ჩვენი აქციები გაიყიდა, ისე რომ ჩვენ არავინ არავითარი არ ვიცი და ეს არის პირველი დარღვევა, იმიტომ რომ პირველ რიგში აქციონერები უნდა იყოფილიყვნენ საქმის ქურში, აქციონერებს უნდა ცოდნოდათ ამის შესახებ, თუ ჩვენ ყველანი თანახმანი ვიქნებოდით, რომ გაგვეკიდა ეს აქციები. გაგვეკიდა ბატონო, ვინ ეკითხა და აბა შევეკითხო და და ვინა? აქციები დაიწყო, ვინმე ვიცოდა? და არავინ ხო არ იცოდით? იცოდით. აი პირველი დარღვევა, რასაც ქვია და თან კრიმინალური დარღვევა და სიცხლის სამართლის დარღვევა. ეს არის, როდესაც შენ რაღაცას წვითავ და იმ ხალხს არ აკეთებს საქმის ქუჩში და არავის, ესე იგი არაფრად არ აგდებ. შენ არ ჭირდება ეს ხალხი, იმიტომ რომ ხალხთან მაგას არ უშოვია და ჩვენ ყველამ ვიცით რა არის და როგორ არის და რა ხდება. მოჩა ეს ამბავი, გავთავდა. აქციები გაიყიდა, იყიდა ვიღაცა 300,000 ლარად. ის ვინ არის ვიღაცა შეფეთი არის, რომელიც სახელმწიფოს შეფეთი არის. ეხლა მე მინდა თანდათანობით რომ დაგავლოთ, ხეთ უბრალოდ საქმის მუში ჩაგაყენოთ და იქნებ ერთი წუთი სიჩუმე და ძალიან გქოთ, მე არ შეიძლება ლაპარაკი ეს ხმაურია. გეცდით იმას, რომ აქციები გაიყიდა, ეს 300,000 ლარი და 330,000 ლარი დევს ბანკში და ჩვენ კატეგორიულად ბატონო, სულ თქვენი ციფრები ძალიან კარგად მოვითხოვოთ, რომ ერთი თეთრი არ უნდა მოვაკლდეს ამ 330,000 ლარს, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ამ დაბრუნებას, ვინც იყიდა და დავიბრუნოთ ჩვენი აქციები. ბატალია. აი ეს არის პირველი ჩვენი აქციები. ჯერეთი ქართული ფილმის აი საფაროს ასე იაფად შეფასება, მე არ ვიცი რა გონია და რა არის. ესე მეორე, ახლა რასაც ქეთი გძანებდა, ეს არის გამომდინარე იქიდან, რაც მოხდა ჩვენთან თანამშრომლებთან საქციო საზოგადოებასთან. ანუ როდესაც ჩაიგდეს მთელი 10% აქციების და მთელი ტერიტორია გიხმის, რაც დარჩა, ბატონო, არის ახლა ამჟამად სახელმწიფო ხელში, იქნება თუ არა, მე პირდები თქვენო, აი შევაკლავ თავს, მაგრამ მაგას არავის არ დაუთხოვ და თქვენითი ჩემი ხასიათი, ჩემი სამეფო უნივერსიტეტთან დაკავშირებით. 7 წელიწადი გიბრძოდე. 10 წელი რომ დამჭირდეს, მაინც დაუბრუნებ ქართულ ფინანსებს და მარკეტინგს. ეს თეორია. ეხლა, როდესაც ჩაიგდეს ეს ყველაფერი, ხო? უცებ გადაწყვიტეს, მოდით, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად გამიზნული პროგრამა, რითიცაც მოქმედებდნენ ის ადამიანები, ვინც აი ესე მოქმედებდნენ. დიდნის ჩაგდება ხელში თლიანად. და მე ვაჭრობა იმის თავობაზე, რომ მოდი ძველი კინოსტუდია ჩვენი, რომელსაც თავისი ფონდით მართავდა და იყო მის იმაში არის ჩვენი დაარსებული ქართული თეატრი, კინოსალი მიხეილ თუმანიშვილის და სასახელო თეატრი. აი ეს ყველაფერი დაუთმო ჩვენ იმის სანაცვლოდ, რაც არის დილონში. ორი როგორი სულა არის. ჩავიგდე ეს ხელში, ეხლა გევაჭრები, გეუბნები, ამას მოვწემ ეს მომენტი. ეს აი წარმოიდგინე თვითონ გარეთრობის აი აზროვნება, როგორ შეიძლება გარეთრობა იყოს. შეკაიდენმა მიჩნდა ვისთან აგარ და რასთან აგარ საქმე. ვისე თამაშები? ქართულ ფილმზე თამაშები? ვისკი მოკიდა ქართულ ფილმს თუ ტელევიზიას თუ რაღაცას თქვენი ძალიან კარგად გოუ წაიწერა ჩვენი და კისერი. ეს შეუხებელია.
ქართული ფილმი არის შეუხებელი. ეს ის თანამედროვე სიტყვა ბრენდს როგორ ძახიან, ეს ის მოვლენა არის, რომელსაც ვერავინა შეეხება და არც უნდა შეეხოს. 14 რიცხვი ეხლა პირველი ნახევარი მე მაქვს ასევე პლეისტის რომ რაღაცები დავიბრუნოთ, ვის მერე შეიძლება ლეგიტიმური უფლება იმისი რომ უკვე აუძრა საქმე დამნაშავეები გაუშვა თავის ადგილას, ვინც ჩვენი ნებართვის გარეშე მოახდინა ის, რაც მოახდინა და ამას დონიათ რომ ეს მათი ბაბუის და ფების დანატოლორია ქართული ფილმი. რა უფლება რამოდენიმე კაცს აგერამ აქვს მე წერილი, სადაც აწერენ ხელს ადამიანები, რომელთა ქართულ ფილმთან თითქმის არ უნდა შეხება არანაირი. და განკარგავენ იმას, რომ ვის უნდა დარჩეს ეს ძველი კინოსტუდია, ვის უნდა დარჩეს ახალი კინოსტუდია და მსჯელობენ. და ეს ხალხი, რომელიც აქ ხედავდა კიდე უამრავი, ისინი არაფერი არ არიან. მე მადლობები და მოგახსენოთ იმისათვის, რომ თქვენ მომიწმინეთ. მე უბრალოდ გავაგრძელებ ბრძოლას და თუ რამე შეკითხვები და კარგად. მე ერთი წუთი რა. ისიც უნდა ითქვას, რომ აღმასრულებელმა სტრუქტურამ დამფუძნებელი გამოაგდო გარე. შეიძლება ძე ჩვენი მეორე სართულზე ოფისში, იმაში დერეფანში. ანუ ჩვენ ოთახი უკვე შეკრების იქ აღარ აქვს. ეს გააკეთა შუფოსის დირექტორმა მურმა ჯავახიშვილმა და აჩიკო მენაღარიშვილმა აღმასრულებელმა სტრუქტურამ. რო ისო. ბენდერ არ შეგდა. ვერა, შეიძლება რომ აი ფონდებო არაჩვეულებრივი სიტყვა იყო ეს საოცარი პათოსის ნაკფორმი და მე ზღვაძერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ ყავდა ნულფოსურად, თქვენ ყავდათ მოწვეული იურისტი და რასაც გადაწერდა ეს კვალიფიციური იურისტი იყო, იურიდულად ყველაფერი არის ესეთი უზადო შესრულებული. კი, ცუდი წესდება და დაკვირვებით კი შეიძლება ძალიან ცუდი შიდა განაწესი იყო იმისი, როგორ იურიდულად ხელის მოსაკიდი არაფერი არ არისო. რითიც მომიდა ეს რომ ეს პროცესი რადგანაც ახლავს საუბრო სტუდიაში, მე მგონი გუშინ დაწყეს არ დაწყებულა. რაღაცა ეს ბენდალა ვითარდებოდა, ვითარდებოდა და მე მიყვანა ესე მდგომარეობამდე, რომ იურისტი ამბობს, რომ თქვენ ახალ მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ემოციების იმედი უნდა ქონდეთ. აი, არა, შეიძლება არა ისტორია იყოს, მე ვამბობ ის რაც თქვა იურისტმა. ბატონებო. ისა დღეფაცო მეგობრებო, მე მოგახსენებთ, ეს აი ციკო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომელიც მომიდა ჩვენთან და რაღაც გარკვეული რჩევები მოგცა, ეს კეთილი დანამდვილი მოწესებით მოიყვანა ჩვენთან. ისინი გაიგდნენ აი საქმის ვითარებას რა არის და როგორ არის. ესე იგი იურიდიულად ისე იყო ჩახლართული და ისე არის წესდება დაწერილი, რომ ვერანაირად იურიდიულად ვერ მიუძგები ამას. აი თავიდან იყო გააზრებული და დაწერილი ისე, რომ აი ვერაფერს ვერ ეწვი რა. შეუძლია გაათავისუფლოს ერთი დანაგზელისა და ამ გეუბნის წევრი მეორე თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება, ნუ სრული ქაოსია. არ არის ეს წესდება არც არაფერი. ეხლა რა არის? ეხლა მე რომ ვიმახინე ის რა არის? რა როა კონტროლს რას თავი? მე მინდა ჩავწერო აი დრევა და ის როგორ აქციონერების შეკრება ერთ-ერთი აი ესეთი. ეს არ არის დაუშვათ ლეგიტიმური იმდენად, რამდენადაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. ამან ეს უნდა განაცხადოს დირექტორმა, ეს უნდა გადმოისწროს ჯადრიანი, რომელიც არის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, საბედნიერო ორივე სამეთვალყურეო საბჭოს, ორივე სამეთვალყურეო საბჭოს წევრია და ჩვენ ერთი რამე უნდა გავაკეთოთ აქციონერებმა. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ჩავთვალოთ ჩვენი შეკრება არის ლეგიტიმური თუ არა. ჩვენ ვართო არა უფლება მოსიგი ჩვენი უფლებები დავიცვათ. ვართო არა. ამიტომ ძალიან ხო დავაფიქსიროთ ესა, რომ შეკრებილი აქციონერები თითქოს რამდენია ადამიანი და რაღაცა, დავაფიქსირეთ, რომ ჩვენი კრება არის ლეგიტიმური და გამოწერული იქმედებიდან, რასაც აკეთებდა ეს ადამიანი და რაღაცა. აუდიო წერილი შევაღე. დავაფიქსირეთ კამერით ეს ყველაფერი ძალიან ხო. შემოგვიწერთ. ანუ ჩვენ ოფიციალურად ვერ ამბობთ, ვერ ამბობთ. არა, ჩვენ ვერ ვნიშნავთ, რაღაც გინდა და მეკადე რა. არის ის არაფერი და უნდა მარაკეტა იყოს.
არგაჩენილა ახალი პიროვნება, ეგ იყო მაშინვე. ბატონო, მე ძალიან დიდ გულს გიყიდე, მაგრამ უნდა წავიდე ვინაიდან ტიკეტში ლევან მასაძე, რომელიც ჩვენი სტუდიო არის, აშენა სკოლა, სადაც მე დავდივარ ხოლმე. და დღესაც ვარ მისეული, რომ ბავშვებმა ნახონ ფილმები. ამიტომ მე ვწერ თქვენ, მაგრამ თქვენ გადაწყვეტილებას, რომელსაც თქვენ მიიღებთ დღეს, მე ვეთანხმები. და თუ შემდეგ საჭირო იქნება ხელის მოწერა, ხელს მოვაწერ. მადლობა. დიდი ბუდიშის მოსული მინდა დავით სოიმისი, რომ აი ეს ამხოფეს ათასავაზე გიურთინსაზე და აი ასე დიანოს და პრაქტიკულ მარიჩის გამარჯვებას და მარიჩის გამარჯვებას და მარიჩის გამარჯვებას და პარტი მივაგეთ და ჩვენ იოჩინძაზე სიჩორცხნეს და აღნიშნეთ მისი გადაშენება. მე ვიდა მიხარ, რომ ბუში გარდაიცვალა მართო მიგეთურება, რომ პრაქტიკულად არაფერი არ არის.
აი მართლა არაფერი არ აგვაქვს და ეს ეხლა მე მეშინია რომ აი ეს ისეთი საფქურია და ძალიან გულწრფელ რომ იმასაც გეტყვით რომ ერთადერთი რეალური მინისტრი მართლა იგზავნება შემდგარი შეიცვლება ქვეყანაში სიტუაცია და მაშინ ქართულ კინოსაც დაუბრუნებს და აი დღეს რაც გავაკეთეთ მე ამას ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ ჯერ ერთი აი ორი მხარე აქვს ამას იურიდიულად მართლა აი ქეთი მოიყვანა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ძალიან კომპეტენტური ახალგაზრდა იურისტი, რომელიც აბსოლუტურად ჩვენ მხარეს იყო, ძალიან უნდოდა ჩაცდომოდა ათაკნეს არ ჩვენ ყველაფერი ნაჩვენებს წარაკითხეთ, უკითხულობდა უკვე ამბობდა, რომ რაღაცა საეჭვო იქნება წესდების მიხედვით ყველაფერი სწორია. ერთი სიტყვით რამდენიმე დღის მერე გამოიდგა რომ აი ესეთი ხინჯი იურიდიული ამ საქმეს არ აქვს, არც იმას როგორც აკვასდეს აქციები, არც ამას როგორ დაკარგავს ეხლა ძველ კინოსტუდიას. ამიტომ ის კი მაინც რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა, რომ ეს აქ კიდევ ყოფილიყო ეს კომპეტენტური იურისტი, რომელიც მართლა ამ ადგილში გააკვირდა. მაგრამ როგორც ჩანს, მაინც ასეთია სიტუაცია, რომ თვითონ წესდება ისე შედგენილი, საერთოდ სულ თავიდან თუ გაცოტა ეს ფრომი რო იყო ჩამოსული და არაფერი თუ არ გვესმოდა, რა ხდებოდა, მეტიგადაც არაფერი არ გვესმოდა და მე გონდა რომ კეთილი სინთეზი ადამიანები აკეთებენ ისე რომ ქართული ლომატინო მიაღწევოს და ისმა თანამშრომლებმა და კინოს მესურვლებმა შეინარჩუნონ ისრას მართლა ეკუთვნით. რომ იქიდან დაცაგული ჩვენ რომ იქეცით როგორც აი საბჭოთა ადამიანები, რომელსაც არაფერი არ ესმოდათ, არაფერი არ ეშემოდათ, ვერაფერს ვერ წყრეწდნენ და ამიტომ ჩვენც მაგივრად ყველაფერი გადაწყვიტეს იმ ადამიანებმა, რომლებიც ელემენტარულად არ არიან კინემატოგრაფისტები, სხვა რომ არაფერი არ ეშემოდათ. ამიტომ სრულიად არ აინტერესებს არც ბედი, არც ძველი კინოსტუდიის, არც ახალი კინოსტუდიის და ასე შემდეგ. ერთი დღე მე ახლა არ მინდა უბრალოდ ემოციების ფონზე მილატარაკო, იმიტომ რომ ისეთი ნათელია ყველაფერი და ისეთი ამაღელვებელი და აღმაშფოთებელი, რომ ნათელია. ყველა ერთი და იდიოს ფიქრობს, არ მეგულება კინემატოგრაფისტი, ვინც რაიმე შეიძლება რაიმე შეხება ჰქონდა კინოს და სიცოცხლის მანძილზე, რომ ასე არ ფიქრობდეს. მაგრამ აი ახლა შევხედოთ რეალობას. მართლა ერთი მხარეა იურიდიული ყველაზე მნიშვნელოვანი, თუმცა რამდენიმე და იურიდიულად მართალი იყო, ჩვენ სათანადოში საქმეს მაინც ვერ მოვიდა. თუ არ არის ნება პოლიტიკური და პოლიტიკური ნება რომ ჩვენ მხარეს არ არის, მე ამაში პირადად ეჭვი არ მეპარება. ნამდვილად არ არის ჩვენ მხარეს და ნამდვილად ჩვენ არ არის. ჩვენ არ არის სასურველი ადამიანები, ვისთვისაც აი ეს პოლიტიკური ნება გამომშრალდება. არა, ეს ადამიანები, ეს ფაქტია. ესე იგი, იურიდიულ მხარეში ერთისთვის საკმაოდ მძიმე სურათი ხარ. არაფერი ძიმე არ არის, ანა რატო არ თვლები სამბაზნოვანო შემოსავალო ადრესებია. ეს არის წესდება. როდესაც ჩემი ისე წამიკითხება, აქ არ ვთქვი, როდესაც არის მუალში გახვეული წერია, რომ საქმიანობის საზოგადოების წევრები არიან პარტნიორები. და პარტნიორთა უფლება მეორე მუხლის განსაზღვრული. ისე წერდა დამეში გამწვავდა ფიოქება. არა, რა მოიმარაგებს თუ არის შემოსაჭი და ასე. თუ არის რაიმე შემოსაჭი და იურიდიულად მაგას რა ჯობია? თუ არის, მე როგორც ხედავ, აი მე ვენდობი ახალგაზრდა ინსტრუმენტი იყო ჩვენ შემოსაჭი, რომელსაც ყველა მოიმარაგებს, იმან ვერ დაინახა აი შემოსაჭი. რამე იურიდიული. ერთი სიტყვით, თუ არის მერქმაკლას, თუ არის და თუ ამას მოვაჭიდები, თუმცა მე არის. ეს ჩვენ რა გვინდოდა საერთოდ რაზე იყო ლაპარაკი, როცა თემი ესამბარო წამოიწა ქედი ნანა და ცხელმა ლაპარაკი იყო იმაზე რომ შეგვეჩერები და პროცესი აი რამენაირად მიგვესწე იმისთვის რომ პროცესი შეჩერებული იყო და მე უკვე ყველანაირი ნუ ბრძოლაზე და თანაც მართლა იმედი გვაქვს რომ რამდენიმე წელში რაღაც ფაქტი პროცესი იქნება. მაგრამ ესეც ვერ მოახერხეთ თუ მართლა შენ ხედავ გავაკეთე ძალიან კარგი იქნება. მეორე მხარე აქვს ამაში. ერთი წუთი გააჩვენდით რა. ძალიან ხოთ რა.
ჩვენ არ თანამოაზრეებიდან, მართლა ერთმანეთს უსმინოთ იმის თვითონ ერთად ერთად ჯალხართან მართლა გამომიმუშავოთ რავთნა. აი ეს მეორე მხარე არის უკვე ასე ვთქვათ საზოგადოებრივი ემოციები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. აი თუ მართლა ეს ნუ ესეთი ელემენტარული ჭეშმარიტებია, თუ მართლა ერთ მუნჭად შეიკრება მთელი კინო საზოგადოება, მაშინ მართლა გაუჭირდებათ ჩვენი დამარცხება და ჩვენთან ბრძოლა. აი ესეც ფაქტია. აი ეს უნდა გავაკეთოთ. ეს მართლა ჩვენსაც არის, ეს ჩვენსაც არის. აი ამის მერე უფრო ფართო კრება მომიწვიოთ. მე მაგას ძველი იმედით თქვა ზაირა ასენშული, რომელმაც არც ისე და შეიძლება უნდა მოსულიყო, რადგან თქვა აუცილებლად მოვიდა და არა ბევრიმე მოვიდა და ფიქრა და ის უკვე აი ახლა ესე რომ ამბობ ხელი საასწელი რომ არც თქვა უთენ მოსული ეს შეიძლება არა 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 არის საფუძვლე ესე და ისე იუბილე და მართლა დიდი კრება მომიწვიო მართლა ყველა აქციონერი და მართლა თელმა აქციონერებმა თქვან რომ მათი ნების გარეშე და თავი ნების გარეშე რომ არც ვიცოდით არ არის ისე გაიწიდა აქციები რაღაც წარმოუდგენელი აბსურდია მართლაც აი გონიერების ხალხები აბსოლუტურად წარმოუდგენელია და იურიდიული კაზუისტიკით არ მიჩი რა შეიძლება აქ იყოს ისეთი რომ რაღაცა გაარაღდეს ერთი ისეთი ყოს აი რა უნდა ვიცოდეთ მართლა დავიგავთ მოცხოვრა მართლა არ შეიძლება რომ ასე პირდაღებული მოხდეთ როგორც ვარქმევთ ყველაფერს სხვადასხვა ძალიან დასაფიქრებელი არა გასამიჯნეთ სადაც ყველა ლაპარაკობს არ შეიძლება არ შეიძლება არა ყველა რატომ ვაპარაკობ თუ მისაც საქმე საქმე დავაკეთო თუ საცრამ საბაზოს მოხმოდი მაგით დავიშალე და საქმე არ გინდა გინდა კაცო რა დანანებეთ თავი მოსმინეთ ერთმანეთს ჩვენ დავიწყეთ ჩვენ მოგიწვით და ყველა მე ისე გამიგეთ ხოთა ბოლო რამდა თქვა რომ აი როგორ გათავარ დავუთიქდა კარგა გავიაზრო გავიგო ფაქტები და გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ეს არის პირდაპირ სახელმწიფო ანუ თავრობის მითითება აი ასეა თუ კერძო სხვა პირების უკვე ისეთ პირად ინიციატივა და ისინი მოქმედებენ ჩვენ საწინააღმდეგო სახელმწიფო რომ თქვენი დაინტერესებული კერძო პიროვნებაა. ო, ეს ის არის, ეს ის ფაქტია. ისინი მიცოდნენ ვის პრეზიდენტი რა სხვა. ვინ დაინტერესდება? ხო და ინი თავს რომ გავარქვა თუ ვის ის ყველა ძერია სხვა ღია, ღია, სხვა თუ და ღია ბზოლა დამყარებული საერთო ინტერესები. აი, გეძა. აი, ახალი სიტყვები რო თქვა, ხმები ის ინტერესი კინოს სიყვარულზე. აგენ ვაფერ ვინ ის ისა თვალს მოწილი ამ ფერდას, სხვა რისთვის რა. აი რისთვის, თუ არ შევინარჩუნეთ ჩვენაც ის, ჩვენი კულტურა, ჩვენი მშვენიერება, ჩვენი სულიერება და მათ შორის ქართული კინო, მაშინ რისთვის არა ქართული კინო. და დავიდავთ ის პირველი ბუთლები რის შესაძაფრა ჩვენ გავხდით ამ აქციის წევრები. ეხლა რა მოხდა ამ 20 წლის განმავლობაში? ნუ 92 წლიდან დღეს დაინგრა და დღეს გაჩანაგდა სოკოლაფერი. საოცარი ამბავია ისეთი. საოცარი ამბავია იმიტომ რომ
და ხალხი შეიძლება და კაპიკების გულისათვის მიდიოდა და იმ დაჭირავებული იყო. მთელი კინო სტუდიის ის გარკვეული ფაქტები კაცი შვილ ერთ კაპიკს არ გაიგებდა. ესე იგი, დაწუხეთ ჩვენ ეხლა აი იქამდე მივეკითხო, აი ეხლა მოხდა ეს ყველაფერი. ეხლა კი არ მოხდა. მაშინ მოხდა ყველაფერი. ერთი წუთი, ერთი წუთი მაქვს. მაშინ მოხდა ყველაფერი, ეს ამბავი. იქიდან დაიწყო ეს ამბავი. რამდენი მილიონი იყო ის ქონება, რომელიც ჩაიბარა ჩვენმა საზოგადოებამ. აი ფონდის საზოგადოებამ. რაღაც 300 მილიონამდე მეტი, ხო? თუკი 300 მილიონი. ერთი წუთი 300 მილიონი ქონება ჩვენ ჩაუბარეთ გარკვეული ადამიანებს. ესე იგი შეიძლება და ნამდვილად იყო ეს და განაგებდა ამ 300 მილიონ ქონებას. ვინ განაგებდა? ვინ? ვინ იყო ვიღაცები, ვინ იყო რეალისტები, კიდე გეუბნები. ხელფასები ხო გებულობდა ხალხი? ვინა? ერთი წუთი. ერთი წუთი. ხალხი ხელფასებს გებულობდა და არა პატარა ხელფასებს. ეხლა ელემენტარულად სულ ესეც კითხვა. აი ამ 20 წლის განმავლობაში ხალხი, რომელიც გარკვეული წლების მანძილზე დადიოდა კინოსტუდიაში, იქით და აქეთ, იქით და აქეთ. აი ამ წლების განმავლობაში რა თქმის ნახაზა ამ ხალხმა. აი იმას მაინც აი ნაცხოვრეთ. მე ეს მეპარება, ვის მაინც აი ნაცხოვრეთ. ვერ აი ნაცხოვრეთ იმას. არა და ეს არის 7300 დღე, 7300 დღე. ესე იგი, წარმოიდგინეთ მე, დღეში ერთი ლარით რო ხონოდა, თითოეულ ჩვენგანს. დღეში, ესე იგი, 30 ლარია ლაპარაკი, ხო დღეში. თუ გინდ იმის ნახევარი. იმის ნახევარი. ეს ხვარწამი და თქმა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ზოგს აწყობდა ეს რო ყოფილიყო და ზოგს არ აწყობდა. აი ამაში ერთი თუთი საქმე ზოგი არ იცოდა. არა, არ იცოდა, იცოდა საქმე, არ იცოდა. მე განდი გიორგიევი სტუდიაში და ერთი და იგივეთი არის ლაპარაკი. სულ ყოველთი შეკეთ ბოლოდან. აი ხედა, ეს ერთსა მოხდა, ეს ერთსა დაიშალა, ეს ერთსა ეს არის. აი მაშინ დაიწყო ყველაფერი. ყველა ყველაფერი კარგად იცოდა და საქმე იმაშია. მე არ იცოდი საიდან ეს შემაგირა, რატო არ აკავებს ვერგალო. ის ხმას არავის ტიპტოკო, ის იმის ახობე. იცოდი თქვენ, იცოდი? რა ვიცოდი? აი ეს ამბე ყველაფერი იცოდი? არა, რატო დავდი რომ ის ცეთოკა იქნება. არა, თუ იცო, მე არ იცოდი. არა, რა არის ლოგიკური? ეს არის ლოგიკური. ლოგიკური შედეგი რაც უნდა მომხდარა. ვაუ, მე რა ვქნა, ხო, რა ვქნა? არა. ანუ ნა, ეხლა არ უნდა მაგას ადრე უნდა გადაგა. იქეთ ისე. რა გავიგე ხა? შენ იცოდი? რა ვიცოდი? ეგ ამბავი. რა, რა ეგ ამბავი? რაც რაც მოგწერდი რა. როგორ არ ვიცოდი? მე რა გაკვალიფიკე. რომ მიდიოდი რამდენჯერ ავლაპარაკო დინამოიკო. ვიდათ გაგე. რა ვი, მე ყველა ზოარი თუ ნაგადია. უბრალოდ კაცო დაგვაგებინე. ეს ინა. ადიშე მოვუნდე გუბრებო. შეიძლება ეს პრიციტი მერე ბავშვი. პატარა ინფორმაცია და პატარა დინამიკა. ინფორმაცია გაფორმდეს, რომ 1919 წელს დაფულში ბელგიელმა გიგომეტარმა პირონემ შეიძინა ემზვერის სტუდიის ტერიტორია. მან იყო თავის დასამუშავებელი სახელმწიფოები და ხო, მეკა გადაარჩა კინოსტუდია, ხო, 1920 წლის 3 სექტემბერს დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებამ შეიძინა ეს ტერიტორია. მას შეუერთა გერმანელი თეზის სტუდია და დაარსდა იქ მაშინდელი განათლების სამინისტროს, მე იყო განათლების სამინისტროს კინო სტუდია. მე იმას რა 21 წლამდე გერმანელი თეზზე ხელმძღვანელობდა. ეხლა ეს ადგილი არის ძალიან საინტერესო, იქვე ახლოს კინო ოქტომბერში, რომელიც ასევე ძალიან უტვინოდ იქნა გაყიდული. მოხდა ის, რომ იქ ბარსკის ჰქონდა თავისი საწარმო, პირველი ფილმები შეკეთებოდა და აკაკის მოგზაურობა იქ იქნა დაბეჭდილი. ისე რაღაც ისეთი სამკუთხედია. უკან ბაქში იყო ივანისკაიას კინოთეატრი და საწარმო, რომელიც დაანგრიეს. და რაღაც იდეოლოგიის სახლი აღარშეს. აი კინო კულტურული ინსტიტუციები ნადგურდება ხალხსა და ხელშუა. ეხლა მე მომს ასეთი წინადადება. რა იქა უკვე ჩამოყალიბებულია ჯგუფი, რომელიც სამართლებრივი გზით ცდილობს ამ პრობლემების მოგვარებას.
საჭიროა შეიქმნეს მეორე ჯგუფი და მეორე პროექტი. პროექტი კონკრეტულად იმისა, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ ამ ტერიტორიაზე. ას უნდა იყოს. აი, ძალიან კარგი პროექტი. აი, თუ იქ შედის დაუშვათ, აი კინოქალაქი მესმის მე და ხან უნდა ყოფილიყო იქ ზევი, თქვევი და. გალაქტიუზე თავსაზრისით რომ ვიღაცაკი არ უნდა დებდეს ის ფულს, კარგი ბიზნესმენი, ცუდი ბიზნესმენი, არამედ კონკრეტული პროექტია. ჩვენ არაფერს არ გვეკითხებოდნენ პირველად 92006-ში შევნიშნეს, როდესაც მიადგნენ ძველ პავილიონს და დაუწყეს ნგრევა. ნუ რაღაც მინაშენს მასო რაპია ვაცილებს და რესტავრაციას ვაკეთებთ და ეს არ არის. საერთოდ ჩვენი დამოკიდებულება არ იყო ამ ტერიტორიის საგრძნობი, ხათ ჯანსაღი და კარგი. რომ მე არ მახსოვს იქ რაღაცა ისი საწყობები იყო, ცეხები იყო, იმისი ძეხვით იყო იქ და თათმის ბარგავის ხო? არტის ქარხანას. და არტის ქარხანას. აი როცა კინემატოგრაფისტებისგან გამოვიდა ესეთი დამოკიდებულება, ამან გამოიწვია მე ის როცა თავრობამ თქვა მე ის შეინახავს კინემატოგრაფისტი იქ ძეხს თუ ვინმე სხვა, ეს ძეხვის ადგილი ყოფილა და არა კინოსი. ანუ ჩემი თქმა ეს პროგრამა ამავე დროს გადავხედოთ კიდევ ერთხელ რა შეიძლება მას დაემატოს და ასე შემდეგ. გავა საჯაროთ, საჯაროთ გამოვიტანოთ ეს და პარალელურად იმძოლისა რასაც აი მერაბი აკეთებს და ეს ჯგუფი რომელიც უშუალოდ სამართლებრივი გზით მიდის, მეორე დაიწყოს კულტურული გზით სულ ანუ კულტურა და ბიზნესი შეერთება, მაგრამ ინიციატივა უნდა იყოს ჩვენი. ეს არის ჩემი წინადადება. მაგრამ ყურადღება. ეს იყო ჩვენი სიამაყე, ეს იყო ჩვენი სახლი, იქ იყო ბაღი გაშენებული, ის ისვენებდნენ ჩვენი უფროსი საომავლები, უმცროსები იქ მე რატო გამოვიდი, ეს პარტა ჩვენმა იაკაშებმა ძალიან სწორი გამოსები ლაპარაკა სწორი ცენტრი გააკეთა. იქ არსებობდა ესეთი სასწავლო კინოსტუდია, სადაც თეატრალურიდან მოგვიყვება ბადრო. ოგენიჟორ მაგეთემოს გამოვიდი შემოგვაძლია 96 წლიდან მე ხელმძღვანელობდი მაგ სასწავლო სტუდიას. ანუ მე იქ მეპარა რაღაცა გარკვეული მონაკვეთი. 2003 წლამდე ეს სასწავლო სტუდია ფუნქციონირებდა და რასაკვირველია ამ წარვალების მოსვლის მერე მას შეწყვიტა ფუნქცია. მაგრამ მე როგორც ამდენი ხანი იქ ვიყავი, მე ის რაც მე მეპარა ამდენი ხანი არ დავსმე და დღევანდლად და სხვადასხვა სერვერი უწრიალებ იქ. აი სერვერი უწრიალებ იქ იმ ჩემ მონაკვეთზე რაც მე მეპარა რა. იმისათვის რომ იქ განხორციელებულიყო აი ეს იდეა საოცრება მართლა რასაც კეთი ამბობდა ქართული კინოქალაქი რასაც ქვია. მე მაგალითად წარმოდგენილი მქონდა უკვე რაღაცა მხატვრული სახეები, იქ დაიწყებოდა გმირები ამ კინოფილმებიდან, იქ ივლიდნენ რაღაც კოსტიუმირებული, იქ მოიყვანდნენ ბავშვებს, გადაიღებდნენ ფოტოებს ამ გმირებთან, იქნებოდა ღია ჩვენებები, დახურული ჩვენებები, იქნებოდა პატარებიდან დაწყებული უფროსი თაობის, აი მოსასვენებელი შესახვედრი და რაღაცა ერთმანეთის გასაზიარებელი რაღაცა შეხვედრები მოესმობოდა არ ხოდაშორის მაგიტომაც გავაკეთე მე ქართული კულტურის გადარჩენისათვის ესეთი ფონდი ჩამოვაყალიბე, ნუ ეს არსებობს ეს რაღაცა და გქონდა იდეა შეიძლება რასაც ვიულაპარაკოთ ეს
და ალბათ ვერც გვენდაგან ყოფილა ის საღამოებზე, რომელიც მე მომისწრია იქნება. რა გვიძახი ამას? 2003 წლიდან ქალბატონმა ლანაგობი ზამა პოლიტიკური ნება. რა საკვირველია, პოლიტიკური ნება არის და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენი ნება არ არის, მათი ნება არის. 2003 წელს გადავიდა არის ასეთი ქვეყანა. და როდესაც ნახეს აი ამ წარვალებმა ეს ფილმი, მიხვდნენ, რომ მე მათი პროგრამა 2003 წელს ვანახე უკვე, სადაც აჯილდოებენ მეძავეებს, ჯამშვებებს, ნასეთკებს, ყიდიან მთელ საქართველოს, აი ეს ყველაფერი მქონდა უკვე მე გადაღებული. მე რაც აკვირდებია მათთვის, პერსონა ნონ გრატად ვარ გამოცხადებული, მე არასოდეს არ მაკარები კინოსა, მაგრამ ჩემი ძალები იმ სტუდიის რაღაც პატარა შემოსავლით, რაც მე მქონდა, გადავიდა შემდგომ მას საქართველო ქვია, შემდგომ გადავიდა ურჩხული, რომელიც პირდაპირ ურჩხავდა ამას. ყველა ხრიდან ყავს გალახული, ჩემი საქმით. ჩემი საქმით, გაზეთი იქნება, კინო იქნება, მე ამას ყოველთვის ვაკეთებ. ყოველთვის გავაკეთებ, იმიტომ რომ მე ამასა შეურიგებელი ვარ. მე არ შემიძლია არამზადა გავხდე 50 წლის ასაკში. ნამდვილად, არც ერთ თქვენთაგანს არ შეუძლია გავხდეს არამზადა. ამიტომ ხალხო, მოდით ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. არის აქ თქვენი ხალხი, არიან ყველა თქვენები ვართ, მაგრამ არიან ისაც შეუძლია რომ რაღაცა მოხაზოს. მოუშინოს ერთმანეთს, დავგეთ ერთად და მოვიცხოვოთ ჩვენია. ამაზე მეც ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. საჭირო იქნება გამოსვლა, გამოვიდეთ. საჭირო იქნება მისვლა სასამართლოში, მივიდეთ. რაღაცა ეს ერთგესობრივად გავაკეთოთ. კეთილი. არა ვარ მასთან. არა. არა, დარიკოსავით, აბა ფატიმაზავით თუ გვიცინეთ და გაგიჟებულები თავში. რა ხოდა მაგას შეუბნები, მოვიფიქროთ ეს ნაბიჯები და გადავიდეთ ეს ნაბიჯები. ყველა ერთად ხო ჯარები ვერ მივიდა, ხო. ბატონო, ერთი ერთი დრეს უკან დიახ. მოდი გამოდი ახლა. ერთი ერთი კაცი ისე იგი აქ არის ნატალი და მოდი ერთ დაიგივეს ეს და არის ორი გზა, რომ ერთი იურიდიული, მეორე ჩვენი, ესე იგი უკვე ემოციური, მორალური რაც ჩვენ მინდა იქ რაც ვაპირებ, ეხლა რა იქნება იქ, როგორ იქნება, ვინ კონსტრუირებს, ეს უკვე იმ დეტალებია, რომელსაც ჩვენ მერე ჩამოვაყალიბეთ. ეხლა ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ არის ორი გზა, იურიდიული და არის ესა. აი მოდი ჩვენ ეხლა უკვე იურიდიულ იმაზე, აი მე გავიგე ვიკამათეთ, არც მე ვიცი ესა, არც სხვა მიცის და ჩვენ მაინც უნდა მივაკეთოთ ამ მორალურ ამბავს. იმიტომ რომ ჩვენ აი უცით რა, მე მგონი შემდეგ ამბობ, რომ მე ამდენი უბედურება, რაც კანონმა და ხალხის სახელით დაემართა სხვას, შასია. ჩვენ რაღაც კანონი გონია ის არის რა. ხო. თქვენ გახსოვთ ნურნბერგის პროცესი, მარკოს გერინგი და ისა, მე დავიდა მოსამართლეები და ისინი მიმართლებდნენ, რომ ჩვენო კანონს ვასრულებდიქო. უთხრეს კანონი, შიდი კანონი არ უნდა შეასრულო. და ბოლო, ჩვენ ერთი რამე ჩვენ ამათ უნდა ჩაიგდონ ეს ყველაფერი სახელმწიფო იმაში, ჩქარობენ ოქტომბრამდე, მერე გაყიდონ თავის შაიკასთან კერძო კერძო და მე იციე რომ მე კერძო პირთან მოყვე კამათი ძანძნელი ეჭვის მე კაცო მე ვიყიდე და დამალებეთ თავი. ჩქარობენ და რა кай ადგილია ძველი კინოსტუდია იქ, ესე იგი გამჭვირვალე უშველებელ სახლებს აშენებენ და რაღაცები და საუნა არ ყველაფერი და ეს უნდა იმას ჩქარობენ და ჩვენ რამენაირად უნდა შევაჭეროთ. რამენაირად ეს შევაჭეროთ. ერთი წელიწადიდან როგორც ჩინელები იყვნენ წერან ბატონ რაღაც მაგალითი მიწასწურა დაამუშავებო გამოჩნდებიან ჩვენი მტრებიო ჩინელები სააქ ესეთი გამოთქმა აქ ეხლა მიშლოვანი არის რა
ეს მე მინდა გითხრა თითოეულ თქვენთან და დაიციან არიან ადამიანები მე მილაპარაკია ამაზე აქ გაუშვეს ამათმა ესეთი ჭორი რომ თითქოს და 4000 ბატონ მამელარმა წეღან ბრძანა 4000 თუ რამდენი 8000 დოლარი იქნება კინოსტუდია და გაიგეს ამის გამო 5000 დოლარის გამო ეხლა ის ადამიანი რომელიც ჩვენმა სამეთვალყურო საბჭომ 2007 წელს აირჩიეს დირექტორი ჯოხაძე თინიკო გაგუა ხო ხო ლევან ჯოხაძე ჩვენი სამეთვალყურო საბჭო იყო თანახმა რომ აგვერჩია ეს ადამიანი როგორც იურის დაახლოებით 1200 თუ ანუ არ ვარ ნუ რა მნიშვნელობა როგორ არის ბიჭო აა როგორ არის 5000 დაუშვათ რა არა როგორ არის რამდენი იყო გეტყვით ახლა ეს ხელფასი უნდა განიშნულიყო იმ შემთხვევაში თუ სტუდიაში წავიდო და საქმიანობა და მოიგზაო და რაღაცა და დააკეთე ფული უნდა მოეძიდა დაიწყო ამ კაცმა მუშაობა და სამი კვირის თავზე თემი სამეთვალყურო საბჭო აჯანყდა და ინდახია რომ ჯოხაძე უნდა მოხსნათო მე მეკითხები რატომ უნდა მოხსნა ჯერ დანიშნა რა იყო მიზეზი არისო ერთიო ეს გიორგი შენგელაიასთან ერთად დადისო და რაღაცებს თხრიანო კაცო გიორგი შენგელაი აქციონერია და ნებისმიერ აქციონერს შეუძლია მოვიდეს და დაეკითხოს დირექტორს აი აქედან დაიწყო ყველაფერი მე ჯოხაძე მე ჩემი დანიშნა რა იყო და რატომ მომხსენითო იჩივლა სასამართლო მოიგო მე სასამართლოზე ბატონმა მერაბმა იცის მოიყვანე თვითონ ეს ჯოხაძე და სასამართლოზე ვაქნევინე რომ მე ვიტყვი ამ ფულზე უარს როგორ დამაბრუნდეთ უხელფასო რაზეც იყო უარი ეხლა მოკლედ მე მითხარს არ შეგაწყენ ესე იგი ეს ყველაფერი იყო ალბათ წინასწარ ჩვენი შეცდომა ძალიან კარგად გამოიყენეს ამათმა მაგრამ როგორც ქალბატონმა ლანამ ბრძანა და ქალბატონმა ხეთი ჩვენ არავინ არ ვიცოდით რომ ეს ყველაფერი იყიდებოდა და გაიყიდა არსებობს ოქმი სადაც მე ვაწერ ხელ თუ იმ შემთხვევაში თუ სააქციო საზოგადოებას მიადგება ზარალი მე ვაგებ ამაზე პასუხს თუ 4000 და 5000 დოლარის გამო გაიყიდა ეს რატომ არ შევაწყობინეს რატომ არ გითხრეს აი ამაშია საქმე მოკლედ დავამთავრებ ასე რომ ეგ ხო თქვა აი აქ არის ყველაზე მთავარი პოლიტიკური ნება არ არსებობს ჩვენ ვერაფერს ვერ მოვიგებ ჩვენ გვინდა იურისტი ჩვენ გვინდა ადამიანი და ჩვენ შევძლოს მე შევედავთ ამას და როგორც ქალბატონმა ლანამ ბრძანა ალბათ გამოგენებია წეში ესენი გადაშენდებიან და მე დავიბრუნებ ყველაზე მორალურად ჩვენ მას მარცხლებს გახსნით არ იყო იურისტი, რომელიც დაფიცავდა და მოვიდა ეს ოხაზე სრულიად
ქავატონ მარინას კერესელის და თხოვეს არა აჰა კარგი გაგახოვა გამარჯობა მოგესალმებით მე არა ვარ მართალია აქციონერი მაგრამ ითანაგრძნობთ აბსოლუტურად მესმის თქვენი მდგომარეობა და მინდა ორი ოდესიტყვით გითხრათ უკვე 20 წელია რაც თვალსაჩინო კინემატოგრაფიულ მოვლენებს საქართველოში და 2005 წლიდან აქტიურად ვიყავი ჩაბული და ბერიამე ვიცი, დემეტრი ვიცი, ახლა ფონდში არ ვიცი, ნაკლებად ვიცი, ახლა გიროვში, მაგრამ ყველაფერი ცხადია, მე მგონი. 1914 წელს ძალიან ძლიერმა იურისტმა, ჰარტმუტ ფრომმა, მოსწრეკა და დაცვისო მე შევხვდი ბერლინში, შექმნა საქართველოს საზოგადოება. შესანიშნავი წესდებით, როემ შალა ამ საქართველოს საზოგადოებას, გეკნებოდა დივიდენდები და ასე შემდეგ. თუმცა როგორც ვთქვი, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ აქციონერები ნამდვილად არ იყვნენ აქციონერები, არამედ მხოლოდ ეს იყო წილი, ძალიანობაში აღებული წილი იმ მესამედი იმ ქონებისა, რომელიც გადაეცა საქართველოს საზოგადოებას ქართულ ფირს ჩამოყალიბების დღეს. მაშინ არსებობდა ქართულმა ძალიან კარგი გამოსვლა, ჰქონდათ ვიზია და აბსოლუტურად თქვენ აზრს, რომ მაშინ არსებობდა პოლიტიკური ნება. შევარდნაძემ გადაცა რეზო ჩხეიძეს და ქართულ ფილმს, ყველა ის უძრავით მოძრავი ქონება, რაც კი არსებობდა სისტემაში, ხო? გაქირავებიანაც მეახებით სკოლში, კინოთეატრები და ასე შემდეგ, ხო? აი ესეთი ნება თუ არსებობს დღეს და იარსებებს შეიძლება ოქტომბრის შემდეგ, მაშინ მოხდება ის, რომ თქვენ შეიძლება გამოგეცეთ მთლიანად აქციები. ანუ ამას ეს უნდა იყოს თქვენი მიზანი, თქვენი მიზანი ამ შემთხვევაში, აქციონერების. უკეთესად მაგრამ ძალიან კარგად არის ყველა ის ნაწერი, მაგრამ თქვენ ხო ფონდში მუშაობთ? ფონდში არ მუშაობ, რომ გამართოთ 3 წელი, 2 წელი. ხო მუშაობთ, რა. ეხლა მე თუ გაინტერესებთ, მაგას აკეთებ. ხო, იცით თქვენ. როგორც თანხის საზოგადოების ხელმძღვანელობა, ხელმძღვანელობამ გვარესად დავასახელეთ. გაიდა ტერიტორია. დიო მოგვარგეთი მოხელმძღვანელი და თქვენ ვინი ვინა ვინი იყო გასე. შეგა თქვენ გოგვარი იყო და არ მიდო. გაიდა ტერიტორია რომელიც ძერ უკავია ტელეკომპანია იმეთ. მე მგონი მე ეს ხდები რა. გაიდა კინოთეატრი აპოლო მაგალითად. ჩვენ მაგალითად და შეუძლია 10%-ამდე ქონება გადასცეს გაასწრისოს და ამ შემდეგ ქონება რომელიც იყო აღმაშენების ტერიტორიაზე შეადგენდა 10%-ამდე საქართველოს საზოგადოების ქიან ქონებას და ამიტომ რეზო ჩხეიძეს უფლება ჰქონდა ეს ქონება როგორც საფესდებო კაპიტალი შეეტანა ფონდში. ფონდი დაარსდა სახელმწიფოსა და უძრავი ქონება შეფასდა უძრავი ქონების მიერ და ეს მოხდა იმისათვის რომ შემდეგ გაახორციელებულიყო მამუკა ხაზარაძის პროექტი კინოქალაქი და ასე შემდეგ. ფონდი რომელმაც ძალიან ბევრი იზრდა იმაზე რომ ეს ტერიტორია შეემერთვნებინა, მართლა ეს წლები კბილებით იმახსებული. ვიცავდით რომ არ გასწესებულიყო კიდე არ რაღაცა იჯარები მოწესრიგებულიყო დღესდღეობით ფონდის ტერიტორიაზე არის 50 მოიჯარე, რომელიც კეთილშიცი არის იხდი რაღაცა თავის იჯარას. შემოსავალი ფონდის არის თუ რაღაცა მოგება 5000
ლარი ალბათ. არ არის კომპლექსი, მთელი ტერიტორია ერთი ნაგრედი მიწა არის, დაგერიდა. საბატონო, აი ეს დაგირავებული 15 ის ფული, და რა ფული მაშინ მიწა, ეს ზოგადად უნდა პარაკი. რატო ზოგადად გამოდი? ის დირექტორს და დერტი მოითხოვე, ფონდი არის აბსოლუტურად გამჭვირვალე ორგანიზაცია. რა ფულიო დაგავიგე? არ არის 5000 დოლარი. ქეთი არის გამდელობაში და დოლარი 10000-ზე მეტი. ბიჭო, ნუ კამათო ფეიზე 10000-ზე მეტია, დია. თუ გაიზარეთ მე გეუბნები. და დაფავს რამდენია? ნუ რამდენი ჩატარე, დვინამდე. მე რამდენი რო არა რა ხდება მე. რამდენი შეფასები აქვს? ვარ 10000-ზე რა ხდება მე. მე რა ხდება? არა, მაგრამ მარცხი და ისე. რაში არა, მარცხი. ეს ძალიან ისაა, ძალიან ადმილია ესე ფრაზების აბოთრულა რა, ძალიან ხო, რა. მე კინოსტუდია ჩაიგდოს და გაყიდოს და რა გაკეთებს იქ მერიფაუს. არა, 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 რა იყო თუ ახალსული გამარბიდი? რა შეიძლება არ გინდა რა ეს ფონდი საქმე? არ გაიტერეთ ეს ყველა დაიტერეთ ეს ფონდი. მე რა გაიტერეთ ეს დაგერავდა. ფონდი, ფონდი ფონება და საერთოდ სხვა რაღაცა ხო რა და არა სხვადასხვა რაღაცა გახსნის კაც მოусმინე გამამთავრე მოიჩი ფონდი რა არის კაცი ფონდი ვაქმეინო ნიო და ძველი კინოსტუდიის ტერიტორიაზე რა ხდება გეტყვით. ძველი პავილიონი, ანუ ძველი სტუდია თარიღ მიმდებარე ტერიტორიით არის მამუკა ხაზარაძის ფლობელობაში, პირად ფლობელობაში არა ეს ეკუთვნის
ინო სტუდია თუ კულტურის ცენტრ ადამიანებს ეს არის კერძო საკუთრება უკვე ეს გარი